ოდეხში დავიბადე, გავიზარდე. დიდი ღმელი დედით იმერელი ვარ. რუსთაველის თეატრში, რუსთავი ორში, ყველას ძმა და ყველას ახლობელი ვარ. ნახევარი მსოფლიო მაქვს შემოვლილი, სულის ხორცით მაინც თელაველი ვარ. ნახევარი მსოფლიო მაქვს შემოვლილი, სულით ხორცით მაინც თელაველი ვარ. ეს ავტობიოგრაფიული ნაწილი იყო შენი ცხოვრების. გასაგებია, გასაგებია. ერია თუ ბერია, ტომია თუ ჯერია, ახლა ვინც არ გვიყურებს, თავის მტერია. ეს რა გუნდი შევკარი, სულ ტაშ გვიკრავს ერია, სცენარისტები წერენ, ქსორელები მღერიან, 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 ქსორელები მღერიან. დაშ, კარგია ნიკუში. გიო ბალხს ელოდება, უფრო ბედნიერია, დიმა მოღუშულია, მაინც ბედნიერია. სეირან ცალ პატანემ, ესეც ბედნიერია, გოგი აგარ მოსწელავს, მაინც ბედნიერია. ჯან! ჩამეთვალა ნიკუში. საოცარი იყო, საოცარი, ეგ კი არა, ახლა ვფიქრობ, რომ კიდე უნდა დაგვეწერათ, ხო? არ მეგონა თუ ასე კარგი გამოვიდოდა, მაგრამ არა უშავს, შემდეგი დაბადების დღეც მოვა და რისთვის ვარ ეხა მე აქ გამაგებინე? ერთს მეც გიმღერებთ, ხო შეიძლება? მეც მოგიმზადეთ ეხლა მთლად ხელცარიელი კი არ მოვედი. აბა მიდი მოვუსვენოთ ახლა პალატას. ბიჭებო, წავიდა. აბა! დაშ, დაშ, დაშ! რა უცნაური ხალხი ხართ, გიჩქერით და გაკვირდებით, არაფერი არ მაჩუქეთ, მოიცა მეც დაგჭირდებით, უთქმენოდათაც ვქეიფობ, ახლა ჩემი დრო მოვიდა, ხაშლა მამწვანს არ მოვიკნებ, თქვენ კი მიყურეთ შორიდან. მოიცა კაცო, არ ისტოპა!